ამ წუთებში ფინანსთა სამინისტრო ათლიან სამოქმედო გეგმას წარადგენს, სტუმრებს სიტყვით მიმართავს პრემიერ-მინისტრის, შემდეგ კი უწყების ხელმძღვანელი ლაშა ხუციშვილი წლების მიხედვით სამოქმედო გეგმის დეტალებს საზოგადოებას გააცნობს. პირდაპირ ეთერში ვთავთ ღონისძიებას. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს მაყურებლებს. მივესალმებით ფინანსთა სამინისტროს თითოეულ თანამშრომელს, ბატონ მინის, პარლამენტის წევრებს, დიპლომატიურ კორპუსის წარმომადგენლებს, ბიზნესის წარმომადგენლებს. ჩვენ ვაგრძელებთ ბუნებრივია ჩვენი მთავრობის გრძელვადიანი ხედვის პრეზენტაციებს. დღეს წარმოგიდგენთ ფინანსთა სამინისტროს ხედვას, ათლიანი განვითარების ხედვას. მე აქვე მინდა ძალიან მოკლე შესავალი გავაკეთო, მანამ სანამ ბატონი მინისტრი წარმოგიდგენთ დეტალურ პრეზენტაციას. მოგესალმებით, ჩვენ ძალიან რთული პერიოდი გავიარეთ. მე გულისხმობ პანდემიის პერიოდს და პოსტპანდემიური პერიოდი, რა თქმა უნდა, იყო ჩვენი მთავრობის გამოწვევა და არის ჯერ კიდევ რა თქმა უნდა ჩვენი გამოწვევა. ვინაიდან ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ჩვენ ვაგვირდებით რომ მძიმდება ქვეყანაში. მე მინდა მანამდე შევახსენო მოსახლეობას თუ სად ვიყავით რამდენიმე თვის წინ, წლის დასაწყისში, როცა ჩვენ ასე ვთქვათ დავიწყეთ აქტიური მუშაობა ვაქცინების შემოტანა საქართველოში. ბუნებრივია ჩვენი ქვეყანა იყო ძალიან მძიმე გამოწვევის წინაშე, ჩვენ ძალიან დიდი დანაკლისი მივიღეთ. ქვეყანას მთავრობას მოუწია საკმაოდ დიდი სერიოზული ვალის აღება, ჯამში კონკრეტულად პანდემიის სამართავად $2 მილიარდზე მეტი და ჯამურად $3 მილიარდზე მეტი ვალის აღება მოუწია მთავრობას გასულ წელს, რაც ბუნებრივია ძალიან მძიმე თვირთი იყო ჩვენი და არის მძიმე თვირთი ჩვენი ქვეყნის თითოეული მოსახლეობისთვის, მოქალაქისთვის და თვითონაც ჩვენი მთავრობის სამართავი არის ეს გამოწვევა. ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებელი გვაქვს, აპრილის თვეში ჩვენ გვქონდა 55%-იანი ზრდა. მაისში შეგახსენებთ რომ ეს მაჩვენებელი 25%-მდე 25.8% იყო. ივნისში ჩვენ გვქონდა 18.7% ეკონომიკური ზრდა და ჯამში 6 თვის განმავლობაში 12.8% არის ეკონომიკური ზრდა. ამან მოხდა საშუალება რომ ჩვენი ბიუჯეტის კორექტირება მოგვეხდინა, დაახლოებით $1.2 მილიარდი ლარით გავზარდეთ ჩვენ წლევანდელი ბიუჯეტი. ბიუჯეტის დეფიციტის შემცირებაც გახდა შესაძლებელი და წელსვე დაიწყება საგარეო ვალის შემცირების პროცესიც. საგარეო ვალის ნიშნული საკმაოდ მაღალია და ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა მომდევნო წლების განმავლობაში და ზოგადად მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირება და ბიუჯეტის დეფიციტის მართვა და შემცირება. ამის თაობას დეტალურად მოგვახსენებს ბატონი ლაშა. აქვე მინდა მე შევეხო კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას. ჩვენ გადავწყვიტეთ მყარად და ვთქვით რომ ამ ვითარებაში როცა ქვეყანამ შემოიტანა 2 მილიონ დოზაზე მეტი ვაქცინა, ჯამში ჩვენ ერთ თვეში გვექნება მთლიანობაში 3 მილიონზე მეტი ვაქცინა, რა თქმა უნდა არის აბსოლუტურად გაუმართლებელი ქვეყნის ხელახლა ჩაკეტვა. ჩვენ ეკონომიკას არ შევაჩერებთ, ეს არის მცდარი გზა. შესაბამისად კიდევ უბრუნდებით მთავარ თემას, რომ ვაქცინაცია პირდაპირ უკავშირდება ჩვენი ქვეყნის მაღალ ეკონომიკურ ზრდას. ძალიან უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო დღეების განმავლობაში გვაქვს ერთგვარი ტემპის მატება ვაქცინაციის მიმართულებით. გუშინ მქონდა 20,000 აცრა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარი. ჩვენ უნდა გავაკეთოთ კიდევ უფრო მეტი აცრა ყოველდღიურად. იმისთვის რომ მიზნობრივ მაჩვენებელს მივახციოთ. ეს არის ჩვენი ამოცანა. მომდევნო 2-3 წლის განმავლობაში 3 მილიონი აცრის ჩატარება, რაც მთლიანობაში მოგვცა საშუალებას რომ მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი შევინარჩუნოთ ქვეყანაში, არ გავაჩეროთ, არ დავკვეთოთ ქვეყანა ხელმეორედ და ის მძიმე შედეგები არ გამოვიწვიოს ხელმეორედ, რაც ჩვენ ყველამ ერთად გამოვცადეთ გასულ წელს. ჩაკეტვით ვირუსს ვერ დავამარცხებთ, შეიძლება დროებით მოხდეს შეყოვნება, ასე ვთქვათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ვირუსს ამარცხებს ვაქცინაცია. და კიდევ ერთხელ მე მინდა ჩვენს მოსახლეობას მიმართოთ თხოვნით, რომ ყველანი აქტიურად ჩავერთოთ ვაქცინაციის პროცესში. ძალიან ბევრი ცრუ ინფორმაცია ვრცელდება, ძალიან ბევრი გადაუმოწმებული ყალბი ინფორმაცია ვრცელდება სხვა საშუალებით, როგორც იქნება სოციმედია თუ სხვა ტელევიზიები. ჩვენ კიდევ მინდა გავიმეორო, ჩვენ უნდა დავუჯეროთ მეცნიერებს და მეცნიერებას, რომელმაც შექმნა ეს უნიკალური საშუალება და გამოსავალი, როგორც არის ვაქცინა. მთლიანობაში, რა თქმა უნდა, ქვეყანაში ძალიან პოზიტიური დინამიკა არის და ბიზნესის სექტორის წარმომადგენლები გვესწრებიან და ვიცი რომ მათი განწყობაც არის ასევე პოზიტიური და შემთხვევითი არ არის ის დინამიკა, რაც ჩვენს ქვეყანაში გვაქვს. ამას შეიძლება შენარჩუნება და კიდევ უფრო მეტად გაძლიერება. მთავრობა
ყველაფერს აკეთებს მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნებისთვის და გამტკიცებისთვის. როგორც თქვით, თავარი გამოწვევა იქნება საგარეო ვალის შემცირება, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირება და ზოგადად ამ პროცესის მართვა, რასაც ჩვენ ძალიან ეფექტიანად მოახერხებთ. ახლა მე მინდა ვთხოვო ბატონ ლაშას, რომ წარმოადგინოს დეტალური პრეზენტაცია. მადლობთ. დიდი მადლობა ბატონ პრემიერ-მინისტრო, მოგესალმებით პატივცემულო სტუმრებო, პარლამენტის წევრებო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლობო, საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლობო, ჩემ კოლეგებს მივესალმები და რა თქმა უნდა მივესალმები ჩვენს მოქალაქეებს. 10 წლიანი განვითარების სამთავრობო გეგმის ფარგლებში წარმოგიდგენთ ფინანსთა სამინისტროს გრძელვადიან სტრატეგიულ ხედვას. ვიდრე უშუალოდ გეგმას წარმოგიდგენდეთ, მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მოვუწოდო საზოგადოებას აქტიურად ჩავერთოთ ვაქცინაციის პროცესში. დღეს ვაქცინა არის ერთადერთი საშუალება იმისთვის, რომ დავიცვათ საკუთარი თავი, დავიცვათ ჩვენი გარშემოყოფები და განსაკუთრებით ბავშვები, იმისთვის, რომ გავაძლიეროთ ჩვენი ეკონომიკა და განვითარების პერსპექტივა შეუნარჩუნოთ ჩვენ ქვეყანას. თითოეულმა მოქალაქემ თავისი წვლილი უნდა შეიტანოს ამ პროცესში. ელემენტარული წესების დაცვა, ეპიდემიოლოგიური და ვაქცინის ჩატარება. ამისათვის სახელმწიფომ ყველანაირი პირობა შექმნა ქვეყანაში და შესაბამისად ამ პროცესში უნდა ჩავერთოთ აქტიურად. ახლა კი წარმოგიდგენთ იმ ძირითად მიზნებს და ამოცანებს, რის განხორციელებაზეც იქნება ორიენტირებული მთლიანად ფინანსთა სამინისტრო. მომდევნო 10 წლის განმავლობაში ჩვენი ეკონომიკის მთავარი მიზანი იქნება, რა თქმა უნდა, სიღარიბის დაძლევა და სოციალური უთანასწორობის შემცირება, უმუშევრობის დაძლევა და დასაქმების მაღალი მასშტაბების მიღწევა და ზოგადად ყველასთვის ეკონომიკური კეთილდღეობის მნიშვნელოვნად ზრდა. ამ მიზნის მისაღწევად ჩვენი მთავარი გრძელვადიანი ინსტრუმენტია, რა თქმა უნდა, მაღალი ეკონომიკური ზრდა. სწორედ მაღალი ეკონომიკური ზრდა უნდა იყოს ჩვენი მომავალი 10 წლის ეკონომიკური ხედვის მთავარი ორიენტირი. ჩვენი ეკონომიკური ზრდა მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული რეგიონის და გლობალური ეკონომიკის ზრდაზე. მაშინაც კი, როდესაც ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებელი გქონდა, მხოლოდ უმნიშვნელოდ უსწრებდი ჩვენ სავაჭრო პარტნიორების ზრდას. ეს კარგად ჩანს წარმოდგენილ გრაფიკზეც. საგარეო ეკონომიკური ფაქტორები კვლავ მაღალი რისკის შემცველია ამ ეტაპზე და ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი შიდა ფაქტორების მაქსიმალურად ეფექტურად გამოყენება და ქვეყნის პროდუქტიულობის გაუმჯობესებით გენერირებული ეკონომიკური ზრდა იქნება. ეს შესაძლებლობას მოგცემს წმინდა ექსპორტის და ინვესტიციების ზრდით მივაღწიოთ ენდოგენურ ზრდას. ქვეყნის ეკონომიკის პროდუქტიულობით გენერირებული ზრდა მიიღწევა ეკონომიკური რეფორმებით და მაკროეკონომიკური სტაბილურობის განუხრელი დაცვით და ერთგულებით. სწორედ ამიტომ მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი მაკროეკონომიკური სტაბილურობის გეგმები და ეკონომიკური რეფორმები, რამაც უნდა უზრუნველყოს მაღალი ეკონომიკური ზრდა. მაკროეკონომიკური სტაბილურობა არის ყველა რეფორმის და ეკონომიკური გადაწყვეტილების ფუნდამენტი. იმავდროულად სტაბილური მაკროეკონომიკური გარემო ნიშნავს კერძო სექტორის მიერ წარმოებულ ეკონომიკური ზრდას და სწორ სტიმულებს კერძო სექტორისთვის. ქვეყნის მაკროეკონომიკური სტაბილურობა დგას 4 სვეტზე, თუმცა ფინანსთა სამინისტროს უშუალო ფუნქციაა ქვეყნის ფისკალური მდგრადობის შენარჩუნება და ქვეყნის საგარეო მოწყვლადობის შემცირება. გლობალური პანდემიის შედეგად ფისკალურმა სექტორმა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი დარტყმა მიიღო, თუმცა ამავდროულად ჩვენმა საბიუჯეტო სექტორმა აჩვენა ძალიან მაღალი მდგრადობა. კრიზისის მიუხედავად ჩვენი მაკროეკონომიკური სტაბილურობა დაზიანების გარეშე შევძელით პანდემიაზე სათანადო პასუხისგაცემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეკონომიკური აღდგენის პროცესის სწრაფად დასაწყებად. ჩვენი ამოცანაა ბიუჯეტის დეფიციტის ნორმალიზება და ვალის მაჩვენებლის შემცირება. ჩვენ 2026 წლისთვის მთავრობის წმინდა ვალს შევამცირებთ 45%-მდე, ხოლო 2030 წლისთვის 40%-ზე დაბლა, ხოლო დეფიციტს 2%-მდე. ეს არის ჩვენი გრძელვადიანი სტრატეგიული სამიზნე მაჩვენებლები. რაც შეეხება მაკროეკონომიკურ სტაბილურობის მეორე კომპონენტს საგარეო მოწყვლადობას, კვლავ მაღალია საგარეო შოკების გავლენა ქვეყნის ეკონომიკაზე და რომ არა ეს უკანასკნელი ეკონომიკური ზრდა კიდევ უფრო მაღალი იქნებოდა.
2017-19 წლებში მნიშვნელოვნად შემცირდა საგარეო მოწყვლადობები, ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი სისუსტე და პრობლემა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 12%-დან შემცირდა 5.5%-მდე. კვლავაც გამოწვევა რჩება მთავრობის ვალში უცხოური ვალუტის დომინირებული ვალის წილი საფინანსო სექტორის დოლარიზაციასთან ერთად. 2026 წლისთვის ჩვენი სამიზნე მაჩვენებლებია მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირება 4%-მდე, უფრო დაბლა ვიდრე ეს იყო პანდემიამდე პერიოდში, უცხოური ვალუტის წილის შემცირება მთლიან ვალში 65%-მდე და დოლარიზაციის მაჩვენებლის შემცირება 55%-მდე. ახლა კი დაუბრუნდეთ რეფორმებს, რომელიც მაღალი ეკონომიკური ზრდის მთავარი ინსტრუმენტს წარმოადგენს. რეფორმების ნაწილი მინდა დავიწყო ქვეყანაში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესების კუთხით არსებული გეგმებით, ვინაიდან ამ ნაწილში განგრძობადი რეფორმები ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. ამ მხრივ გამოვყოფ 4 მიმართულებას. ეს არის დაზე ორიენტირებული საგადასახადო პოლიტიკა, ბიზნესმეგობრული საგადასახადო ადმინისტრირება, საგადასახადო დავების რეფორმა და კაპიტალის ბაზრის რეფორმა. ქვეყნის საგადასახადო პოლიტიკის მიზანი არ არის მხოლოდ შემოსავლების მაქსიმალური მობილიზაცია, არამედ ამ პროცესის განხორციელება ეკონომიკურ ზრდაზე მაქსიმალურად ხელშემწყობი მეთოდებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საგადასახადო სისტემის ისეთი დიზაინი, რომელიც მაქსიმალურად ამცირებს საბაზრო მექანიზმების დამახინჯებას და უფრო სწორ საგადასახადო სტიმულებს ქმნის ქვეყანაში. განაწილების მოგების გადასახადით სწორედ ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი იყო და ამ კუთხით მუშაობა კვლავ გაგრძელდება. ჩვენი მიზანია პირდაპირი გადასახადების წილის შემცირება მთლიან საგადასახადო შემოსავლებში, რაც მნიშვნელოვანი სტიმული იქნება ექსპორტისთვის და საექსპორტო პირდაპირი უცხოური ინვესტიციებისთვის. მეორე მიმართულება ბიზნესმეგობრული საგადასახადო ადმინისტრირება. აქ ჩვენ გულისხმობთ ძალიან საინტერესო და ინოვაციურ რეფორმებს ორი ძირითადი მიმართულებით. ეს არის მნიშვნელოვანი გამარტივება და ხშირ შემთხვევაში გაუქმება კიდევ უფრო მთელი რიგი ოპერაციებისა და ტრანზაქციებისა შემოსავლების სამსახურსა და ბიზნეს კომპანიებ ოპერატორებს შორის და ის რომ შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც არაკეთილსინდისიერ გადამხდელს არ მიეცემა შესაძლებლობა მიიღოს რაიმე სახის კონკურენტული უპირატესობა. მინდა უფრო დეტალურად პირველ მიმართულებაზე გავჩერდე. ნული ფანჯრის პრინციპი არის პროექტი, რომელიც რეალიზაციაზე მუშაობს ფინანსთა სამინისტრო. ეს გულისხმობს საგადასახადო დეკლარირების პროცესის სრულ ავტომატიზაციას, სადაც დაინერგება ავტომატური დეკლარირების აღრიცხვის სისტემები, როდესაც ბიზნეს ტრანზაქციების დროს თანხის ჩარიცხვისას ავტომატურად მოხდება გადასახადის გადახდას და თანხის დეკლარირებაც. შესაბამისად, სრულად გაქრება გადახდის და დეკლარირების რუტინული პროცედურები და დაიზოგება რესურსი, განულდება შეცდომის რისკი პრაქტიკულად და შემცირდება არაკეთილსინდისიერი პრაქტიკები. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა არის საგადასახადო დავების რეფორმა. მიუხედავად იმისა, რომ ამ მიმართულებით ნამდვილად გვაქვს დიდი პროგრესი, ჩვენი მიზანია დავების სისტემა არსებითად გაუმჯობესდეს. კიდევ უფრო გულისხმობს სრულ პროცესს, რომელიც იწყება შემოსავლების სამსახურში და მთავრდება სასამართლოს ბოლო ინსტანციაში. უფრო მეტად დამოუკიდებელი, ობიექტური და კარგად არგუმენტირებული გადაწყვეტილებები შეამცირებს შემდგომი გასაჩივრების საჭიროებებს და მეორე მხრივ დაეხმარება დავების სწრაფ განხილვას უკვე სასამართლოს ეტაპზეც. საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანია და ამ რეფორმის შედეგი იქნება კეთილსინდისიერი გადამხდელისთვის უფრო ხელსაყრელი საგადასახადო გარემოს შექმნა. ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებისთვის მეოთხე და არანაკლებ მნიშვნელოვანი მიმართულებაა კაპიტალის ბაზრის რეფორმა. ამ მხრივ მნიშვნელოვნად გავაუმჯობესებს და საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკების შესაბამისობაში მოვიყვანეთ ჩვენი კანონმდებლობა. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს დაბეგვრის რეჟიმი ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალურია საერთაშორისო მასშტაბით. იზრდება ინვესტორების ბაზა, თუმცა ამ მხრივ პრობლემა რჩება ემიტენტების სიმცირე. პირველ რიგში ვთვლით, რომ სახელმწიფო საწარმოების რეფორმა, რომელზეც მოგვიანებით უფრო დეტალურადაც ვისაუბრებთ, გააჩენს რამოდენიმე მნიშვნელოვან მონაწილეს ქართულ კაპიტალის ბაზარზე. კერძო სექტორთან აქტიური მუშაობით არსებითად გამარტივდება მათი წვდომა კაპიტალის ბაზარზე. გვაქვს სამიზნე ინდიკატორები ამ მიმართულებით, ჩვენი მიზანია 2025 წლისთვის მინიმუმ 5 სახელმწიფო კომპანია სავალო და წილობრივი ფასიანი ქაღალდების საჯარო შეთავაზება გააკეთონ და მინიმუმ 5 კერძო კომპანია გამოვიდეს წილობრივი ფასიანი ქაღალდებზე საჯარო შეთავაზებით.
ბიზნეს გარემოს შემდეგ, როგორც უკვე ვახსენე, მინდა ვისაუბრო სახელმწიფო საწარმოების რეფორმაზე. რეფორმის ჩვენი ხედვა ეფუძნება ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის OECD-ს, საერთაშორისო სავალუტო ფონდის, მსოფლიო ბანკის და აზიის განვითარების ბანკის საუკეთესო პრაქტიკებს. რეფორმა შედგება 5 ძირითადი სვეტისგან, ესენი არის კორპორატიული მართვის სტანდარტის დანერგვა, კომერციულობა, დარგში კონკურენციის ხელშეწყობა, სწორად ჩამოყალიბებული სახელმწიფო საწარმოთა ფლობის მიზანი და საწარმოში სახელმწიფოს მონაწილეობის ზომის რაციონალურობა და მეხუთე მიმართულება ის, რომ ყველა საწარმოს უნდა კონდეს ეგრეთ წოდებული კორპორატიული მიზნის განაცხადის დოკუმენტი. 2025 წლისთვის აღნიშნული პრინციპზე დაყრდნობით განხორციელდება მინიმუმ 10 მსხვილი სახელმწიფო საწარმოს რეფორმა და შემდგომ ეს პროცესი გაგრძელდება ყველა მსხვილ საწარმოზე. ჩვენი მიზანია 2030 წლისთვის სახელმწიფო საწარმოების კაპიტალზე უკუგების მაჩვენებელმა მიაღწიოს მინიმუმ 8%-ს. მე ვისაუბრე ბიზნეს გარემოს გაუმჯობესების და სახელმწიფო საწარმოების კორპორატიზაციის კუთხით დაგეგმილ რეფორმებზე, ახლა კი მინდა გადავიდე ფისკალური პოლიტიკის მთავარ ქვაკუთხედზე, საჯარო ფინანსების მართვაზე და ამ მართულებით დაგეგმილ რეფორმებზე. ჩვენი რეფორმების შედეგად საქართველოში საჯარო ფინანსების მართვა მსოფლიოს საუკეთესო პრაქტიკაზეა დაფუძნებული და მართვის მაღალი ხარისხი დადასტურებულია არაერთი საერთაშორისო აღიარებული რეიტინგების მიერ. მიუხედავად მიღწეული წარმატებისა, რა თქმა უნდა, გვაქვს გარკვეული მიმართულებები, სადაც ხარისხობრივი გაუმჯობესების სივრცე ჯერ კიდევ არსებობს. პირველ რიგში დავიწყებ სახელმწიფო ინვესტიციების მართვის რეფორმით. მსოფლიო ბანკის მონაწილეობით უკვე შემუშავდა სახელმწიფო ინვესტიციების მართვის მეთოდოლოგია. არსებული მეთოდოლოგია მოიცავს პროექტის შემუშავების სრულ ციკლს, სადაც წინასწარ იქნება განსაზღვრული თითოეული პროექტის განხორციელებით დასახული სოციალური და ეკონომიკური მიზნები და ეფექტები. ამ ნაწილშიც გვაქვს ჩვენი სამიზნე მაჩვენებლები 2024 წლისთვის ბიუჯეტიდან დაფინანსებული პროექტების არანაკლებ 60% უნდა იყოს შეფასებული მეთოდოლოგიის მიხედვით. 2026 წლისთვის ყველა პროექტი უნდა განხორციელდეს სახელმწიფო ინვესტიციების მართვის მეთოდოლოგიის შესაბამისად. აღნიშნული ინდიკატორების მიღწევა შესაძლებლობას მოგცემს შეზღუდული რესურსების პირობებში დაფინანსდეს ყველაზე მაღალი სოციალური და ეკონომიკური ეფექტის მქონე პროექტები. საჯარო ფინანსების სწორი მართვის განუყოფელი ნაწილია საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად აღრიცხვიანობა, ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა. აღრიცხვიანობას და ანგარიშვალდებულების შეფასების საუკეთესო მოდელად აღიარებული არის მსოფლიო ბანკის ეგრეთ წოდებული PEFA-ს შეფასება, რომელიც 4 წელიწადში ერთხელ ტარდება და სადაც ინდიკატორების 91%-ში საქართველოს აქვს კარგი და უმაღლესი შეფასება. ჩვენ ვაგრძელებთ რეფორმებს ამ მიმართულებით და სამიზნო მაჩვენებლად დასახული გვაქვს კარგი და უმაღლესი შეფასება გქონდეს 2026 წელს ინდიკატორების 90%-ში, ხოლო 2030 წელს ინდიკატორების 95%-ში. რაც შეეხება ბიუჯეტის გამჭვირვალობას, ამ მხრივ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბიუჯეტის ღიაობების ინდექსი, რომლის მიხედვითაც საქართველო იმყოფება სოფლიოში სრულად გამჭვირვალე სტატუსის მქონეს 6 ქვეყანას შორის. მომდევნო წლებში ჩვენს მიერ დაგეგმილი ღონისძიებები მიმართულია გამჭვირვალობის სტანდარტის კიდევ უფრო ამაღლებისკენ, რაც მნიშვნელოვანია საბიუჯეტო პროცესში მოსახლეობის და არასამთავრობო სექტორის მეტი ჩართულობის მიღწევისკენ. შედეგად ჩვენ მუდმივად შევინარჩუნებთ სრულად გამჭვირვალე ქვეყანის სტატუსს ამ მიმართულებით. საგადასახადო ფინანსების მართვის კიდე ერთი და ბიზნესის კუთხით ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება არის საგადასახადო ადმინისტრირება. ბიზნეს საზოგადოებისთვის ცნობილია საგადასახადო ადმინისტრების მიმართულებით განხორციელებული არაერთი რეფორმა, მათ შორის განხორციელებული DGG ზედმეტობის ავტომატური დაბრუნების სისტემის ამოქმედება. საგადასახადო ორგანოს ეფექტურობა 4 წელიწადში ერთხელ ფასდება საერთაშორისო სავალუტო ფონდის სპეციალური ინსტრუმენტით, ეგრეთ წოდებული TADAT-ის შეფასებით. 2020 წლის შეფასებით ჩვენ დაახლოებით 9 ინდიკატორებისა შევძელით წინა შეფასებასთან მიმართებაში გაუმჯობესება, თუმცა ამ ნაწილში კიდევ ბევრი გვაქვს სამუშაო. სამიზნე მაჩვენებლად დასახული გვაქვს TADAT-ის მიხედვით კარგი ან უმაღლესი შეფასება გქონდეს ინდიკატორების 70%-ში, ხოლო შემდეგ შეფასების დროს 2028 წელს ინდიკატორების 90%-ში. შემდეგი საკითხი, რომელსაც მინდა შევეხო, არის საჯარო სამსახურის ეფექტურობა. სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელება და მათი მიზნის
კონკრეტულად მაღალი და მდგრადი ეკონომიკური ზრდის მიღწევა შეუძლებელია ეფექტური ბიუროკრატიის, მაღალი კვალიფიკაციის მქონე საჯარო მოხელეების გარეშე. როდესაც ვსაუბრობთ გრძელვადიან მიზნების მიღწევაზე, აუცილებელია გარკვეული რესურსი მიიმართოს საჯარო მოხელეთა ხელფასების მოწესრიგებაზეც, რაც საშუალებას მოგცემს საჯარო სექტორში შევინარჩუნოთ კვალიფიციური კადრები. ქვეყნის განვითარებისთვის აუცილებელია საჯარო სექტორში ანაზღაურება დაუახლოვდეს კერძო სექტორში იმავე კვალიფიკაციის დასაქმებულთა ანაზღაურებას. კვალიფიციური მოხელეების ხელფასის და არ უნდა გახდეს მუდმივი პოლიტიზირების საგანი ქვეყანაში. ამიტომ საკანონმდებლო დონეზე უნდა ჩამოყალიბდეს გარკვეული წესები, თუნდაც ფორმულები, რომლის მიხედვითაც ყოველწლიურად განხორციელდება კვალიფიციური საჯარო მოხელეების ხელფასების ზრდა და შენარჩუნებული იქნება კონკურენტუნარიანობა. შედეგად ჩვენ გვეყოლება სათანადო კვალიფიკაციის მქონე საჯარო სექტორი, უფრო მეტად ეფექტური ბიუროკრატია, რაც ქვეყნის ინსტიტუტების სიძლიერის მნიშვნელოვანი გარანტია არის. საჯარო ფინანსების მართვის მიმართულებით ბოლოს მინდა შევეხო საგადასახადო შეღავათებს, რომელიც თავისი შინაარსით წარმოადგენს იგივე ტიპის ხარჯებს, რაც ბიუჯეტიდან განხორციელებული სუბსიდიები. განხორციელებული კვლევები არაერთი ქვეყნის მაგალითზე აჩვენებს, რომ საგადასახადო დანახარჯების უმრავლესობა გარკვეულწილად ეკონომიკური ზრდის და სოციალური თანასწორობის ხელშემშლელ ფაქტორად გვევლინება. ჩვენ დავიწყეთ საგადასახადო დანახარჯების დათვლა შეღავათების თითოეული კატეგორიის მიხედვით, რომლის შემდგომი ეტაპი იქნება უკვე თითოეული შეღავათის სოციალური და ეკონომიკური შედეგების შეფასება. აღნიშნული შეფასება მოგცემს საშუალებას გავაუქმოთ არაეფექტური შეღავათები და გამოთავისუფლებული რესურსი მივმართოთ ეკონომიკური ზრდის და სოციალური თანასწორობის მისაღწევად უფრო მაღალი ეფექტურის მქონე პროგრამების დაფინანსებაზე. ვალის მართვა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენი დღევანდელი რეალობის. ბოლო მიმართულება, რაზეც მინდა ყურადღება შევაჩერო, სწორედ იქნება ვალის მართვა. მოგეხსენებათ, გასულ წელს ვალის მოცულობამ გადააჭარბა 60%-იან ნიშნულს, რაც ჩვენი ეკონომიკის ზომის ქვეყნისთვის ითვლება საკმაოდ მაღალ მაჩვენებლად. ვალის მართვის ახალი სტრატეგიით განისაზღვრება მომდევნო წლების ვალის მართვის მთავარი მიზნები. კერძოდ, წმინდა ვალის მოცულობა 2026 წლისთვის შემცირდება მთლიანი შიდა პროდუქტის 45%-მდე, ვალის მთლიან მოცულობაში ლარის წილი გაიზრდება 35%-მდე, ასევე ჩვენი ერთ-ერთი მიზანია მთავრობის ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარება, კერძოდ არარეზიდენტი ინვესტორების წილის და 30%-მდე და JP Morgan-ის ინდექსში მოხვედრა, რაც დამატებით გაზრდის არარეზიდენტი ინვესტორების მოთხოვნას ჩვენს ფასიან ქაღალდებზე. ასევე ვალის მართვის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იქნება საგარეო სესხებით ქვეყნის განვითარების პერსპექტივის მაქსიმალური მაქსიმიზაცია. მე მოგახსენეთ ყველა ძირითადი რეფორმის შესახებ, ახლა კვლავ მინდა დაუბრუნდე ეკონომიკურ ზრდას და იმ მთავარ მიზანს, რომელსაც ემსახურება მაკროეკონომიკური სტაბილურობა და ჩემს მიერ ჩამოთვლილი ყველა რეფორმა. პირველ რიგში მინდა ყურადღება გამომახვილო ქვეყნის საკრედიტო რეიტინგებზე, როგორც ქვეყნის საინვესტიციო მიმზიდველობის მთავარ საზომზე. საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელმაც რეგიონში განვითარებული ეკონომიკური კრიზისის შემდეგ შეძლო რეიტინგის გაუმჯობესება კრიზისამდელ პერიოდთან შედარებით. ჩვენი მიზანია 2020-2025 წელს ქვეყანას მიენიჭოს საინვესტიციო რეიტინგი. მიუხედავად პანდემიისა, ჩვენ შევძელით რეიტინგების შენარჩუნება და ეკონომიკური სწრაფი აღდგენის ფონზე გვეგმავთ საკრედიტო რეიტინგების წინსვლის აღდგენას. ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან მალე ნახავთ ყველა ერთად პროგრესს. საინვესტიციო რეიტინგები ეს არის გაზრდილი ინვესტიციები და ეკონომიკური ზრდის უფრო მაღალი შესაძლებლობა ჩვენი ქვეყნისთვის. და ბოლოს კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, გვაქვს ამბიციური გეგმები ეკონომიკური ზრდის მიმართულებით. ჩვენი პანდემიის წელსვე ველოდებით საკმაოდ მაღალ ეკონომიკურ ზრდას, მაღალი ეკონომიკური ზრდა შენარჩუნდება მომავალ წლებში ტურიზმის აღდგენის პარალელურად.
გრძელვადიან პერიოდში მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე როგორც ნომინალური, ისე ყიდველობითუნარიანობის პარიტეტში გამოხატული ორჯერ და მეტად გაიზრდება. ეს არის ის ორი ეკონომიკური პარამეტრი, რითაც შესაძლებელია ჯამურად შევაფასოთ ჩვენი გაწეული საქმიანობა. ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე გაიზრდება დღეს არსებული $4,300-დან და გაცდება $10,000 2030 წლისთვის, ხოლო მსყიდველუნარიანობის გამოხატული მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე დღეს არსებული $14,800-დან გაიზრდება $31,000 საერთაშორისო დოლარამდე. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ამბიციური რეფორმების და მიზნების მიღწევაში დიდი მხარდაჭერა გვექნება როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.